ეს არის თითზე ბრეინროტი, მაგრამ ყოველ 100 წუთში ერთხელ მე იღბალი მემატება და ივენთები ირთვება. და დამიჯერეთ მეგობრებო, ღირს ამ ვიდეოს ყურება ბოლომდე, რადგანაც ბოლოს ძალიან გიჟობა დასპაუნდა. შემიძლია რომ ასევე თავისუფლად ვთქვა, რომ ეს თამაში არის მოდებიანი თამაში და იმიტომ ვთამაშობ მოდებიანს, რომ ყველაფერი ხდება ვიდეოსთვის და ყველაფერი რაც ამ ვიდეოში მოხდება, ჩემ ნამდვილ თამაშში არ მოხდება. სანამ ვიდეო დაიწყება მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ, ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ აღარ გამოგჩეთ მსგავსი ტიპის ვიდეო. ასევე იცოდით, რომ Roblox-ში ჩემი საკუთარი ქართული თამაშები მაქვს. დიახ, მართალია. იმისათვის რომ ეგ ჩემი ქართული თამაშები ითამაშოთ, მოგიწევთ რომ შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ამით თქვენ მე ძალიან დამეხმარებით და მოდი დავიწყოთ ჩელენჯით. ჩელენჯი ოფიციალურად დაიწყო და შემიძლია აგიხსნათ წესები. ამ მომენტში გვექინება 2x ლაქი ჩართული 10 წუთით და ასევე შეგვეძლება რომ ნებისმიერი ერთი ევენთი ამოვირჩიოთ და მხოლოდ ერთხელ გამოვიყენოთ და მაგის გამო მე ვიყენებ ინიენგის ევენთს, რადგანაც ბრეინროტების საშოვნელად და ფულის საშოვნელად დამეხმარება. როგორც კი 10 წუთი გავა, უკვე 4x ლაქზე გადავდივართ 10 წუთით, მაგ დროს უკვე შეგვიძლია რომ ჩავერთოთ ორი ივენთი და თან მითიკ ლაქი ბლოკიც დავითრიოთ. ეხლა კი ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის რომ ფული ვიშოვოთ რაც შეიძლება მალე, რადგანაც შეიძლება რამე კაი ბრეინროტი დასპაუნდეს და ვაფშე ვერ ვიყიდოთ და მოდი დავიწყოთ ნუბინით და მერე ნელ-ნელა ავუწიოთ და რაღაც მართლა კაები ვიპოვოთ. კარგით მეგობრებო, ეხლა მოდი ცოტა რამე ნუბინზე უკეთესი ვიყიდოთ და ბრეინროტ გოდი დასპაუნდა, აუ! ღადაობ ძმა! ორი ცალი თან და აუ 7 მილიონი ღის და არც მაუნდის, არა მაქვს მაგდენი ვაფშე. სადღაც ორი წუთია რაც 2x ლაქი ჩავრთეთ და უკვე სპაუნდება ბრეინროტ გოდები და აი ამაზე ვიძახდი რა, ფული გვჭირდება და ტიმ ჩიზი მოგდის. ცუდია მეგობრებო, ბრეინროტ გოდი გავუშვით სამწუხაროდ. აუ, ნეტა ფული მქონდეს. ნუ თუ მე ეხლა ფლუი ფლორა მომდის, აუ არა, დაიცა, ესეც არ გამივიდეს. ბრეინროტების ადგილი არა მაქვს და ნუბინს გავყიდი ვაფშე. აპ, ამას მე არ გავუშვებ, ვიყიდოთ და ვიყიდოთ რა, ჯერ გავყიდოთ ნუბინი და ეხლა ვიყიდოთ ფლური ფლორა. იეს, $7 წამში. ასევე მეგობრებო, ძალიან მაინტერესებს 10x ლაქსზე რა დასპაუნდება, რადგანაც სემი, როგორც იცით, ყოველ ადმინაბიუზში ყველაზე მაქსიმუმ 5 წუთიანს თავს. და 5 წუთიანში კიდევ თითქმის ვაფშე არაფერი არ სპაუნდება ხოლმე ადმინაბიუზში. ნუ ზოგს ვაფშე ოუჯები გამოუვიდა, მაგრამ მე პირადად არაფერი არ გამომსვლია ჯერ. ამიტომაც მოდი ვნახოთ აქაც 10 წუთიანზე არაფერი გამოვა თუ ვაფშე შეიძლება OG დავაგდოთ. ნუ OG თუ არა სიკრეტი. აუ ბრეინროტ გოდი. ჯანდაბა მითიკი გამოვიდა, 4 მილიონიანი არის და წამში აკეთებს 13,000-ს. ეგ ძალიან დამეხმარებოდა, მაგრამ ფული არა მაქვს და ესეც უნდა გავუშვა ეხლა. დავაი მეგობრებო, გადავინაცვლეთ უფრო უკეთეს დონეზე. ტარპა დიფეროს ყიდულობ და ეს უკვე იძლევა 900 წამში რა. ვფიქრობ, რომ ნუბინი აღარ დაგვჭირდება და ახლო მომავალში ბაზიდან ვაფშე ყველა ნუბინს გავაქრობ, ნუბები ესენი. და ბაზას გავივსებ ტალპა დიფეროთი. ნახოთ რა იქნება მეგობრებო. მალამდე ლაიქები და გამოწერა არ დაიშურე. ფლური ფლორა დაიცა, არ გამექცეს. ნო, ნო, ნო! ნო! ნო, ორივე, ფლური ფლორა. აუ, გაიქცა, მაგრამ უკეთეს ვყიდულობთ. სვინიან ბომბარდინო, ეს ტალაპადიფეროზე უკეთესია იმით, რომ ტალაპადიფერო აკეთებს $9 წამში, ხოლო ეს 10-ს, $1 უკეთესია. და გზაზე როგორც ხედავ, მეორეც გამოდის და ვერ მოვასწრებ? აა, მოვასწარეთ, ვსიო. ვიხოდებით რა ხალხო ნელ-ნელა ფულის პონტში. ნუ მეტი ბრეინროტ გოდი არ სპაუნდება 2x ლაქსზე, არ ვიცი 4-ზე რამდენი დასპაუნდება, მაგრამ იმედია დასპაუნდება რამე ისეთი, რაც მომივა. ასევე მეგობრებო, 3 წუთი დამრჩა და 3 წუთის მერე გადავალთ 4x ლაქსზე, ამიტომ მოემზადეთ. და ასევე გავხსნით მითიკურ ლაქი ბლოკს, რაც დაგვეხმარება ფულის შოვნაში, ნებისმიერი რამე რაც არ უნდა დავაგდოთ მანდ, დამეხმარება მაგრად. ამიტომ იმედია რამე მაგას დავაგდებთ და ეხლა რა ვიყიდოთ? ვაფშე გავყიდეთ რამე წეღან, არ მახსოვს, მაგრამ გადავხედოთ, მოდი აქ. ტალპად იფერო, ამას ვყიდულობ, დაიცა. გავყიდოთ რამე ჩემერები თუ მყავს ბაზაში ზედმეტი, აუ ნუბები უნდა გავყიდო მერე ვაფშე სულ ყველა. წავედით და ვიყიდოთ ალმასის ტალპადი ფერო. შედი ჩემ ბაზაში მობრძანდი. სიო, დღეიდან ჩემი ბაზის წევრი ხარ, 2 წუთი დამრჩა და სრულდება 2x ლაქი. მაგრამ ამ მომენტში ესეც კარგ ფულს აკეთებს, 14 დოლარი წამში უკვე ძალიან ბევრია და 15-ზე გადავინაცვლეთ. ანუ ქომოიდან ასე უცებ რეიზზე გადავხტით, რაც ძალიან მაგარია მეგობრებო, აი ძალიან. იცით როგორი პონტია? კარგია, კარგია, ძალიან კარგია. ვაიმე პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივი. პიპი კივი, პიპი კივი, ფლური ფლურა კი არა და პიპი კივი, პიპი კივი. პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივი, პი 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 პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივი, პიმ პიმ პიმ. ამ მომენტისთვის მეგობრებო უდიდეს ლეველაპს გავნიცდით, რადგანაც განგსტერ ფუტერას ვყიდულობთ, რომელიც აკეთებს 30 დოლარს წამებში. ამ დროისთვის დიდი ლეველაპი არის, რადგანაც 14 დოლარიდან უკვე 30-ზე გადავედით. არა ძმა, 50-ს აკეთებს და ადგილი არა მაქვს, დაიცა. აქ ოქროს ნუბინი რომ იზის, აქ ჩუმად უნდა გავყიდო. ტიპი 1 დოლარს აკეთებს წამში და რა უნდა ეხლა? თვითონ რო შემომჩნია, კაი, ჩქარა, ჩქარა, სად არის ვიყიდოთ? მობრძანი ჩემ ბაზაში მომდის შენი ფასი. შედი და პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივი, პიპი კივის მოდის. კარგით მეგობრებო, დაიყიდეთ, შევიდა ბაზაში და უკვე სრულდება ჩვენი იღბალი და ვსიო, დამთავრდა 2x ლაქი, გავიდა 10 წუთი და ეხლა დადგა დრო რომ განახოთ 2x ლაქის შედეგი. ეს არც ვიშოვე 2x ლაქით მეგობრებო, ყველაზე მაქსიმუმ რაცაც ჩემი ბრეინროტი აკეთებს არის 50 დოლარი ამ დროისთვის. მაგრამ მეგობრებო, ეს ყველაფერი ძალიან მალე შეიცვლება, რადგანაც უკვე 4x ლაქზე გადავალთ. რაც ნიშნავს იმას, რომ შემეძლება ორი ივენთი ჩავრთო ერთის მაგივრად და ამავდროულად მეგობრებო, გავხსნათ მითიკური ლაქი ბლოქი, რომელსაც ის ორივე მუტაცია ედება ზემოთ. დაგიბრუნდით მეგობრებო სულ ყველას, ჩაირთო 4x ლაქი და შემთხვევით დაორებითი, მაგრამ ავანაზღაურე რაღაც ბრეინროტები და ეხლა დადგა დრო რომ გავაკეთოთ ანბოქსინგი. როგორც ხედავთ მეგობრებო, გვაქვს ინ-იენგის მითიკური ლაქი ბლოქი, რომელსაც ეხლა გავხსნით და ძალიან დაგვეხმარება ფულის პუნქტში, ამიტომაც რატომაც არა. ასევე მეგობრებო, როგორც შეამჩნიეთ, მიაულ მუტაციაც არის ჩართული, ნუ ივენთი. და გთხოვ რამე მაგარი დააგდე. ეს რა არის? რამდენს აკეთებს? 26000 წამში. ნახეთ რა მაგარი გლოუ-აპია მეგობრებო. 50 დოლარიდან უკვე 26000-ზე გადავედით. აი ძალიან დიდი ნაბიჯია მეგობრებო და იმედია ეხლა ბრეინროტ გოთიც გოთი რა, გოდი დასპაუნდება, რომელიც ან მომივა ან არა, იმედია მომივა. ვიყიდი და ძალიან მოვიხოდებით. არ ვიცი მოგვივა თუ არა, მაგრამ ძალიან სერიოზულად არის საქმე და დაველოდოთ აბა პროცესს და იმედია მიაუც დაედება. რაღაც მეგობრებო ბრეინროტ გოდის ხმა იყო და ბომბარდინი ტორტინი მინდა! რატო ღის 46 მილიონი? წინაზე რაღაცა ბრეინროტ გოდი გამოვიდა და 7 მილიონი ღიდა. ეს რატო ღის 46? კარგით რა მეგობრებო, კაი, იმედია მოვასწრებ, მიდი, მიდი. შპიონი რო რამე მომენტს გეხვეწები, ძალიან ჩქარა, გამირბის ბრეინროტ გოდი და ძალიან ბევრს იძლევა ისიც. წამში მილიარდ ნახე, არა რა მილიარდი, მილიონ ნახევარი. არ მომდის მეგობრებო, ძალიან გული დამწყდა და წავიდა. ამიტომაც ეხლა ცოტა უკეთეს ბრეინროტებს ვიყიდი, რომ ფულით მოვიხოდო 200-იანებს და 300-იანებს. დაგიბრუნდით მეგობრებო, ბაზა აშკარად ძალიან მაგრა მოვხოდეთ და ეხლა რა გოდიცა უნდა დასპაუნდეს, ყველას ავიღებთ და ვნახოთ რამე თუ დასპაუნდა. რაღაცას ვხედავ, არა? 48 მილიონი. ძმა, კაი რა, სულ ძვირები რატო გამოდის და ნახე რა მაგარი სიკრეტი იყო. სიკრეტი რა, ბრეინროტ გოდი. 4 მილიონს იძლევა და ვერ ვყიდულობ, აი ძალიან გამიტყდა, მაგრამ იქნება მოვახერხო როგორმე, დაიცა ცოტა ფული ავიღო და ვცადოთ აბა. აუ გთხოვ რა. მილიონიანი ბრეინროტ გოდი ან სიკრეტი არ მყავს და იქნება და ერთი ვიყიდო, მიდი დაიცადო. მაინც არა მაქვს ფული ხალხო და წავიდა. წავიდა. ვაიმე მე აქ სპინი მაქვს და დამავიწყდა ხალხო. შემიძლია ეხლა დავსპინო ვაფშე. და თუ რამე სლეპიან რამე არ დავაგდეთ, ფულს მაინც დავაგდეთ და დიახ, 1.5 მილიონი ავიღეთ და ძალიან მაგარია მეგობრებო, დამეხმარა. მეგობრებო, სადაც არის უკვე იღბალი დამიმთავრდება, მაგრამ მეგობრებო, დავითრიეთ ორი ცდალი მაგარი OP მითიკი, რომელიც აკეთებს ბლომად ამ დროისთვის ფულს. მოდით ეხლა გავიდეთ გაეთ და ბოლო ჯერ ვნახოთ რამე თუ გამოდის და ლოლო გამოდის, შეიძლება მომივიდეს ეხლა, ხო? მოდი ვიყიდოთ. ძმა, 3.5 მილიონი გვინდა. არა, შევძლოთ ამას მეგობრებო, რადგანაც ორი ცალი მაგარი მითიკი მყავს, რომელიც თითქმის მილიონს აკეთებს წამში და პრობლემა არ უნდა იყოს წესით, დაიცა ავიღოთ. ასევე მეგობრებო, როგორც კი 4x ლაქი დამთავრდება, Brainrot God-ის lucky blocks-საც გავხსნით და მოდი ვიყიდოთ მანამდე ეს. ვიყიდეთ მეგობრებო და შედის ეხლა ბაზაში. როგორც იქნა მეგობრებო, ძალიან ბევრი Brainrot God-ი გავუშვით და ეხლა ვიყიდეთ პირველი ისეთი Brainrot God-ი, რომელიც აკეთებს მილიონს წამში. და მეგობრებო, 4x ლაქი დაგვიმთავრდა და ეს არის ყველაფერი, რაც ბაზაში დავითრიეთ. ძალიან მოვიხოდეთ წინასწარ შედარებით და ეხლა დადგა დრო, რომ ჩავრთოთ 6x ლაქი. დაგიბრუნდით მეგობრებო, უკვე 6x ლაქზე გადავედით, რაც ძალიან OP არის და ამჯერად უკვე სამი ივენთი არის ჩართული. ეს არის ინიენგი, მიაუ და სთრაუბერის ივენთი. ასევე ბაზაში მაქვს Brainrot God-ის lucky block-ი, რომელსაც ადევს სთრაუბერის, მიაუს და ინიენგის მუტაცია და მოდი გავხსნათ აბა, რატომაც არა. გვინდა აშკარად რომ რაღაც მაგარი დავაგდოთ და უეჭველი დავაგდეთ. მიდი, გელოდები. ნახოთ 1.2 მილიონი. ცუდი არ არის მეგობრებო ამ დროისთვის, რადგანაც ბლომად მოგცემს ეს ფულს. პირიქით მადლობელი ვარ და შეიძლება უკვე ისინი რომელიც ან მითიკი ან Brainrot God-ი არ არის, უკვე დავიწყო მაგათი წაშლა. და დიახ, წაგშლით ყველას მალე. ეხლა ბრეინროტების ლოდინის მეტი არაფერი არ დაგვრჩენია, რადგანაც სხვა საქმე არაფერი გვაქვს ფიზიკურად. ო, ინიენგიც დასრულდა უკვე და იმედია ამასობაში რამე გამოვა და რამე კაი მუტაცია ექნება და ეს რა არის? ბამბუ სახურიო და არ ჩანს ვაფშე. გაიბაგა თამაში ძმა, მაგრამ უჩინარია და ვნახოთ აბა თუ შევა ჩემ ბაზაში. ან ამდენს მომცემს, ან რას იზამს, არ ვიცი, ვაფშე არაფერი არ ვიცი. ოპა, ნახეთ მეგობრებო, მართლა შემოვსულა, უჩინარია, პროსტა არ ვიცი ამდენს აკეთებს წამში და მაძლევს მილიონობით წამში. კაი უნდა იყოს წესით. კარგით მეგობრებო, სთრაუბერი დასრულდა და ინიენგის Black Hole Goat-ი და მიაუც ადევს. ხადაო ბიჭო, 5 მილიონს იძლევა წამში. თან მეგობრებო, პირველი სიკრეტი არის, რაც დავითრიეთ ამ ვიდეოში. ნახეთ ბიჭო. ვაფშე პირველად ვნახე რომ Black Hole Goat-ი დასპავნებულიყო, რადგანაც ეგ Lucky Block-იდან არ ამოდის მარტო? არ ვიცი რა ხდება, მაგრამ 6 წუთი დაგვრჩა სანამ 6x ლაქი გაგვითავდება და თუ ასე გააგრძელებს ეს იღბალი, ძალიან დამეხმარება და მალე მიაუს მუტაციას ქრება. ცუდია მეგობრებო, მუტაცია გვიქრება ძალიან მალე. მაგრამ როგორც კი ეს მუტაცია და ლაქი გაქრება, უნდა გავხსნათ Secret Lucky Block-ი ერთი ცალი. ასევე გააქტიურებული იქნება ყველა ივენთი და ვნახოთ რამე თუ დასპავნდა, ვაფშე ძალიან ბევრ მუტაციას აიტყამს უეჭველი. და თავიდან ხო ძალიან ბევრ ფულს გააკეთებს და მუტაციებს რო აიტყამს ვაფშე ფულებით გადაიჭედება. სიო მეგობრებო, გაქრა ყველა მუტაცია და ეს რა არის? კრაბოლი მონეტა გვჭირდება ამ დროისთვის 1.7 მილიონს აკეთებს და ვიყიდოთ ეგრევე, შედი. თან ოქროც აიტყა და კარგია მეგობრებო, კარგი მომწონს. ბაზაც გვეხოდება და უკვე 3 წუთი დარჩა სანამ 6x ლაქი გაქრება და თუ კიდევ ერთ რამეს დაასპავნებს, ვაფშე ძალიან გამიხარდება. კარგით მეგობრებო, 2 წუთიც და რაღაცა ან დასპავნდება ან არა და წინა ლაქები ჩართული რომ მქონდა არ დამაღალატა და ბოლო წამებში ასპავნებდა ხოლმე რაღაცებს და იმედია ესეც დაასპავნებს. ამასობაში ფული ავაგროვოთ, რადგანაც კაცმა არ იცის რა დასპავნდა. ხო ვთქვი, ბოლო წამებში ასპავნებს ხოლმე და ვიყიდი ეხლა რამეს. ჩემია 2.2 მილიონი. პოტ ჰოსპოტ. არა, ნო მაი ჰოსპოტ არის. აი ეგრე მეგობრებო, არ დამაღალატა და ეხლა მალე დამთავრდება 6x ლაქი. მეტი აღარაფერი მჭირდება 6x-ისგან. აი 8x-ზე უკვე ძალიან გიჟობები მოხდება, დარწმუნებული ვარ. და ვერც გაბედავს ჩემ დაღალატებას. ვერა. ამასობაში ვაფშე იმნაირი ბრეინროტები ხო არ წამეშალა, რომლებიც ბრეინროტ გოდი ან სიკრეტი არ არის. ხო, წავშლი ამასაც, არ მინდა. ესეც. კაია 65000, მაგრამ ეხლა შეიძლება ვაფშე მაგარი ბრეინროტები დასპავნდეს და всё. ერთ წუთში მთავრდება 6x ლაქი და სულ ეს არის რაც 6x-დან ავიღეთ. ვაიმე 10x-ზე ვაფშე რა ხდება? ჯერ ხო გიჟობა ანბოქსინგები და რაღაცეები გვექნება და მე რეები გელოდებათ არ იცით თქვენ. დაგეუნდით მეგობრებო, 6x ლაქი დამთავრდა და უკვე 8 არის ჩართული, ასევე ყველა ივენთი არის ჩართული ამ დროისთვის. და გვაქვს ერთი ცალი secret lucky ბლოქი, რომელსაც ეხლა გავხსნით და რამე გიჟობა თუ დავარდება, აი მართლა ძალიან გამიხარდება. პოთოს ფოთ და ბიჭო, 18 მილიონს აკეთებს, ხო არ გადაო? და იმედია ივენთზეც რამე სიკრეტი დასპავნდება, რომელიც ძალიან მალე მუტაციას აიტყამს. ნახეთ ვაფშე ივენთზე რა ამბავია. ნახეთ მეგობრებო. გრეიპუსი მედუსი ვიყიდოთ და რამდენს აკეთებს? 32-ე? 32 ნახევარ მილიონს აკეთებს. ანუ 32.5 მილიონი წამში. ძალიან მაგარია ხალხო, ამას შეხედეთ. თან რამდენი მუტაცია აიტყა ამას შეხედეთ ძმა. აი ეს უკვე მესმის. იწყება უკვე რაღაცა სერიოზულების დასპაუნება, ნახე. 32 მილიონი, ბიჭო. ამათ მალე წაშლა მოვუწევთ, ვატყობ. გარეთ კიდე ვაფშე ისეთი ქაოსია, რომ რამე რომ Spooky and Pumpkin ხო არ გადაობ? თან ჰელოუინის ივენთიცაა ჩართული. 2.9 მილიარდი ხო არ გადაობ? ვაიმე 2.9 მილიარდი დასპაუნდა, ამას შეხედეთ ბიჭო. დაიცო, ვაფშე არც მიყიდია, გული გამისკდა, კინაღა, მიდი შედი ბაზარში, მიდი ჩქარა, ჩქარა. ნახეთ მეგობრებო, საითკენ წავედით. ამას ხო ხედავთ მეგობრებო? სად არის? სად წავიდა? აგერ, აი, ამას ხო ხედავთ? ვიდეო დავიწყეთ ნუბინებით და ტიმჩიზებით და ეხლა აი აქამდე მივედით. 2.9 მილიარდი. ძალიან მაგარია მეგობრებო, აი ძალიან. 5 წუთიც ასევე და 8x-იც ქრება და უკვე 10x ჩდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაზა იქნება გავსებული secret lucky ბლოქებით, რომელსაც ედება ყველა მუტაცია და მაგის unboxing-ი გვექნება. და ასევე მეგობრებო, 10x-ზე ვიღაცეებს რო ქონდათ ჩართული ნაღდი რაღაცა სპაუნდება? რა არის ეს? რაღაცა დასპაუნდა უჩინარია, ისევ გაიბაგა? ლაქები სპაუნდება ბლომად. შევაგდეთ მეგობრებო ეს ლაქი ბაზარში, მაგრამ არც იხსნება და არც იშლება, შეხედეთ. ანუ გაგვებაგა ბაზარში და უკვე ორი ადგილი დავკარგეთ ამის გამო. არ წინ უჩინარ რაღაცეებს არ ვიყიდი. მაინც მეგობრებო, რის თქმა მინდოდა? მინდოდა იმის თქმა, რომ ორიგინალ CZ ბრეინროტის ადმინაბუსების დროს, როდესაც სემი გვაძლევს 4 წუთიან 10x ლაქს, მე პირადად არაფერი მეძლევა, მაგრამ ვიღაცეებს აგერ უსპაუნდებათ ოუჯები ხოლმე და ნახოთ აბა 10 წუთი თუ იქნება ჩართული რამე თუ დასპაუნდება. ამასობაში მეგობრებო 2 წუთი დაგვრჩა და ოპა, ეს თვალი ამატყუებს, ხო? გავიხედოთ ისევ. ტოტოტო სახური დასპაუნდა ძმა და 22 მილიონს აკეთებს წამში, ანუ თვალმა არ მომატყუა. შევა ესეც ჩვეულებრივ ჩემ ბაზარში, ნახე რა გიჟობაა ხალხო. ანუ ეს ბოლო წუთებზე ასპაუნებს ხოლმე ეს ლაქები, რაც დავამუღამე რა, ყველა ეგრე გააკეთა დღეს ამ ვიდეოში. მაინც მეგობრებო, ამ ყველაფერთან დაკავშირებით თქვენ რას ფიქრობთ? დაწერეთ აუცილებლად კომენტარი, დამეხმარება და გავითვალისწინო რაღაცეები. შეიძლება ისეთი რაღაცეები, რაც 10 მილიონზე დაბალი არის, ანუ 10 მილიონზე დაბალს აკეთებს, გავყიდო მალე. რომ მქონდეს ადგილი რამე მაგარი ბრეინროტებისთვის რა, კაი იქნება. გავყიდოთ რამე ეხლა? თუ არა ჯერ, კაი არ გვინდა ჯერ. ამის მერე გავყიდით, როცა დამთავრდება ჩვენი 8x lucky. გავიდა მეგობრებო 8x lucky-ს დროც და ეხლა განახებთ ყველაფერს თუ რაც ვიშოვეთ 8x lucky-ს დახმარებით. ნუ ჩვენი ყველაზე მაგარი რამ რაც ვიშოვეთ აკეთებს 2.9 მილიარდს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მილიარდ დოლარს წამში. ნუ დაიწყოს ეხლა 10x lucky. დაგიბრუნდით მეგობრებო სულ ყველას, უკვე დადგა დრო რომ ჩაითოს 10x lucky და დადგა დრო ასევე რომ გავხსნათ secret lucky ბლოკები, რომელსაც ადევს ყველა მუტაცია. ამ ბლოკიდან რამე ბანძი რო დაგვივარდეს, მაინც ისეთი ბრეინროტი იქნება, რომელიც 10 მილიონზე 1000 ჯერ მეტს გააკეთებს. და ისო კი ან ტუალეტი რო დავაგდოთ, ვაფშე მილიარდს გადაცდება და ოპა, პოთოს პოთი დავაგდეთ და 200 მილიონს აკეთებს. შეხედეთ მეგობრებო, აი შეხედეთ. ეხლა მოდი გავხსნათ, აუ ჭედავს ეს, ბაზარს არ იკეტება. გავხსნათ მოდი შემდეგი ლაქი ბლოქი. თუ აქაც რამე პოთოს პოთისნაირი დავაგდეთ, ცოტა უკეთესი რომ დავარდეს, ძალიან გიჟობა იქნება, ნახეთ მეგობრებო უბრალოდ. ისე პოთოს პოთი და ესეც 200 მილიონს აკეთებს. მოდი ბოლო ორიც გავხსნათ და ვნახოთ რა დავარდება. მიდი გთხოვ, არ ვუყურებ, ვაფშე არაფერს არ ვაკეთებ და რამე მაგარი დააგდე, გთხოვ. კაი. ტორტინი დააგდო, მაგ ტორტუგინი. კი, ბანზია, მაგრამ 23 მილიონს აკეთებს ამ დროისთვის ეს, რადგანაც ყველა მუტაცია ადევს და გიჟობა მე თუ მკითხავთ და ისევ ტორტინი დავაგდეთ. ძალიან კაი მეგობრებო. აუ ჯანდაბა მეგობრებო, მიწევს რომ ცოტა ხანი გავიდე და უყურეთ აბა რამე თუ დასპაუნდება და დაწერეთ კომენტარებში რამე თუ გავმაზე. დავბრუნდით. გასული ვიყავი, მაგრამ ივენთები ისევ გრძელდება, რაც მომწონს და 5 წუთი დარჩა იქამდე სანამ 10x ლაქი გაქრება. ამასობაში ცოტა 10 მილიონიანები წავშალოთ უკვე, რადგანაც გვინდა ადგილი ახალი ბრეინროტებისთვის, რომელიც ცოტა უკეთესი იქნება და ბიჭო, სპაგეთი ტუალეტი დასპაუნდა და რამდენს აკეთებს არც ჩანს. ორი წამი ბიჭო, ხო არ გადაობ და ყველა მუტაცია აეტყა ეს ეხლა გააკეთებს მილიარდობით ბიჭო. ხო არ გადაობ ბიჭო. აუ ძალიან მაგარი ვიდეო გამომივიდა მე თუ მკითხავთ. ნახოთ აბა რამდენს აკეთებს. ბუ კი უჩანს მილიარდი, მაგრამ რამდენს აკეთებს ეგაა ფაქტი. მოდი 3.3 მილიარდი ხო არ გადაობ ეს სპუკი პამპკინს აჯობებს 1000 თავით. მეგობრებო, ხო ხედავთ რა გიჟობები ხდება ამ ვიდეოში? დალაიქეთ რა თქმა უნდა. ხო გინდათ რომ ასეთი სიგიჟეები გაგრძელდეს, ხო და ლაიქი რა. მიდი please. ორი წუთიც და ახლა არ გამოვშტედე. ბიჭო. სტრობერი ელეფანტი ოუჯი დასპაუნდა, ხო არ მეღადავებით. ხალხო, ნახეთ რეები დასპაუნდა. ახლა რაღა უნდა გამაკვირო, შეხედეთ ბიჭო, ოუჯი დამისპაუნდა ბიჭო. აი რაც არ უნდა დასპაუნდეს, ვაფშე აღარ გამაკვირვებს. ამას შეხედეთ ბიჭო, რეები სპაუნდება. ასე 10 წუთიანი 10x-ები რომ მოგცეთ თქვენ ცემი, შეიძლება თქვენც დაგისპაუნდეთ ასე ოუჯები და რაღაცები არ მინდა ბიუზზე. რატო არ ხდება არ ვიცი, მაგრამ ნახეთ ბიჭო. სტრაუბერი ელეფანტი დამისპაუნდა და თან დაიმონდი აიტყა. ეხლა რაღა უნდა გამაკვიროს არ ვიცი მეგობრებო. თან ესეც ძმა ბოლო წუთში მოხდა. ნუ დამთავრდა 10x ლაქიც და ეს არის რა ბრეინროტებიც დამიგდო 10x-მა. დავაგდეთ ბრეინროტები, რომელიც იძლევა მილიარდობით დოლარს. ასევე OG-ც ავიღეთ ერთი ცალი. მაგრამ მაინც მეგობრებო, დადგა დრო რომ დავასრულოთ ვიდეო. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი მეჩვენება. ეს რა არის ხალხო? ხო არ გადაობ ბიჭო, მეორე OG დავაგდე და 3 მილიარდს იძლევა ეს ვაფშე შეხედეთ. ეს რა არის ხალხო? და ეხლა წარმომიდგენია რომ წეღან ივენთები რო იყო ჩართული, მაგ დროს რო დასპაუნებულიყო, რამდენს მომცემდა წამში ეს? ხალხო, მართლა გიჟობები ხდება. ვიდეოს ვასრულებდი და OG დამისპაუნდა მეორე. მაინც მეგობრებო, მაინც დრო არის რომ დავასრულოთ ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ აუცილებლად თხოვნა რომ დაალაიქოთ, ასევე გამოიწეროთ ჩემი არხი და ყველაზე მთავარი გააქტიუროთ ზარის ღილაკი. და როგორც ხედავთ მეგობრებო, 10x ლაქს შეუძლია OG-ებიც დაასპაუნოს თუ დიდი ხანი იქნება ჩართული. მაინც მეგობრებო, თქვენთან იყო რაზო რებალი, ასევე თხოვნა იქნება რომ შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. თქვენთან იყო რაზო რებალი, ისევ ერთხელ გავიმეორებ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბა ბაი!.